იურიდიული დახმარების სამსახური, საზმოგიდგან გადაცემას, სამართლებრივი რჩევები. მიიღეთ უფასო კვალიფიციური კონსულტაცია თქვენთვის საინტერესო ნებისმიერ სამართლებრივ საკითხზე იურიდიული დახმარების სამსახურის კომპეტენტური იურისტების დახმარებით. სამართლებრივი რჩევები, რადიოემეთსზე. მიღასალმებით რადიო იმედის მსმენელსა და ਸਰს გადაცემა სამათლებრივი რჩევები მე წარმოვاني გიორგი ბაღდავაძე დღეს ჩვენი სტუმარი არის ბატონი დავით სიმონია იურიდიული დახმარების სამსხურის ახალი დირექტორი ბატონო დავით გილოსაძე პირველი რიგში ამ თემანდაზე არჩევას უნდა აღნიშნოთ იურიდიული დახმარების სამჯომ ერთხმათაა ერთჭია ბატონი დავითი რაც იმას ნიშნავს რომ მისთან მე ჩვენი გუნდისტობა არის მაქსიმალური ეროვნული ჟურნალში მოdrawable შეწორებატონი დავითი აქამდე იყო დირექტორის მოადგილე მას სააქ ძალიან დიდი გამოცდილება საჯარო სამსახურში მუშაობის ის არის ასევე არაერთი პუბლიკაციის ავტორი რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს და ამჟამად ის არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი ბატონი დავით გილოცავთ კიდევ ერთხელ და მოკლედ შევეხოთ რა მიმდინარე გამოწვევები აქვს იურიდიული დახმარების სამსახურს მივესალმები მსმენელს მოგესალმებით ბატონო გიორგი а, радше ખება გამოწვეებს, рисნაშეც, რეалურად გას ჩვენი სამსახური 4 წელი და მიმართულება, როგორც მანამდე იყო აქტუალური, ახლაც აქტუალურია და განგზობადი ხასიათი ექნება, რა თქმა უნდა, ამ 4 მიმართულებას. ა პირველი ეს არის ხელმისაწვდომობის გაზრდა ჩვენი მოქალაქეებისთვის, ამაში გულისხმება არამხოლოდ ტერიტორიული ხელმისაწვდომობა ამერ სხვა სასონელები როგორიც გვაქვს ჩვენ მაგალითად ელექტრონული ფორმით მეორე მიმართულება ეს არის ცნობიერების ამაღლების კამპანიები რაც ყველაზე მეტად ესაჭიროება დღეს ქართულ საზოგადოებას მესამე თავად ჩვენი სამსახური ცნობადობის გაზრდა და მეოთხე ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენ მოკალაგებისთვის ეს არის ხარიში ხარიში გულისხმობ იმ სერვისების მაღალი ხარისხი მიწოდება მოკალაკეებისთვის რასაც დავაზობს ჩვენი სამფсахური მათ ასევე ჩვენ პირველ რიგში მოreloadData ვიწყოთ ხელმისაწვდომების გარздеთ. აი თქვენ პირველივე თქვენი ნაბიჯი გადადგით ისე რომ რუსში საოკუპაციო ხალხთან გახსენეს ჩვენ საკონსულტაციო ცენტრი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ერთგვარად როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე დევნილებს, ასევე საოკუპაციო ხალხს მიღმა მოყვ ჩვენს მოქალაქეებსაც დაეხმარება კონსულტაციის მიღებაში უდიული კუთხით. რა თქმა უნდა, ჩვენი სერვისები შევახსენებთ ჩვენს სოციალურ უფასო და ჩვენ პრინციპში მთლიანად ვფარავთ მთელ საქართველოს როგორც საკონსულტაციო ცენტრებით, ასევე ბიუროებით. ამ მიმართულებით კიდე რაიმე დამატება ხომ არ გეკომასერვისების, მაგათა ჩვენ ასე ველიქტრონული სერვისები, გვახელმისაწნომი და ასე შემდგომ, ანუ როგორ ვაპირებთ, რომ კიდე მეტად მივაწოდოთ ხალხს ასე თქვა ეს ჩვენ სერვისები. მოდრებას შეკითხვისთვის. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, თქვენ ახსენეთ სოფელი Рухи, იქიდან გამომდინარე, რომ ავტაປະზეთის ოკუპირებული ტერიტორიიდან მომართვიანობა საკავოთ მაღალი იყო, ქეძო ამ შემთხვევაში მოხალაკეები გამდოდიან ხელმე და მიმართავენ ჩვენი ზუგديدის ბიუროს, სადაც ისინი იღებlocalPosition შესაბამის სერვისებს, თუმცა მათვის რო კიდევ უფრო ხელმისაწვდომი ყოფილი იყო ჩვენი სერვისები, თუნდაც ამ ტერიტორიული თვალსაზრისით, რომ ოკუპირებულ ხალხსთან მეკონდეთ რაღაც კონკრეტული საკონსულტაციო ცენტრი, სადაც უფრო მარტივად შეიძლება მისვლას და მომსახურების მიღება, სამიტო მიღო ამ ოფისის გახსნა ძალიან მნიშვნელოვანი და მე მადლობას ვუხდი აფხაზეთის მთავრობას, რომ ერთად უშუალო ჩარტულობით დახმარებით განხორციელდა აღნიშნული პროექტი. რაც შეეხება სხვა დანარჩენ ნაწილს, სამსახურის ბიუჯეტი და გეგმა არის, რომ ჩვენი საკონსულტაციო ცენტრი წარმოადგენელი იყოს საქართველოს ტერიტორიაზე ყველა მუნიციპალიტეტში. ა განსაკუთრებით მაღამთიან რეგიონებში, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად მოქალაქეებს უწევთ სoret გამგეობებში, ა მუნიციპალურ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში მიისვლათ ამეთი პრობლემების მოსაგვარებლად და სამწუხაროდ ა ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდან გამგეობები არ არიან ის ადამიანები და კომპლექტებული, ან მათი სერვისები არ არის პირდაპირ მორგებული ამ ადამიანის მოთოვნილებებზე შესაბამისად მათ ხშირად ჭირდებათ ხოლმე იურისტი და აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანი არის რომ ჩვენი ოფისი ლოკალურად იქნას წარმოგენილი ყველგან ყველა მუნიციპალიტეტში მთელი საქართველოს ტერიტორიაზე აი ერთ-ერთი მიმართულება ასევე აღხსენეთ, ხარისხის მიმართულება და როგორც ვთქვით, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები უკვე იქნა გადადგმული ბოლო 4 წელიწადში, თუმცა არის მიმდინარე რეფორმები, რომელსაც ასე ვთქვათ, აკრძალოს irdul dachvarების სამსახური, აი ხარისხის გაუმჯობესება პირდაპირ არის დაკავშირებული რა თქმა უნდა, ხელმოსაცნობების გაზდასთან, იმიტომ რომ ასაკრულელა ჩვენ ვაძლევთ მოსახლეობას, ვთქვათ, იგივე ტერიტორიულ ხელმოსაცნობობას, მაგრამ მათ კიდე უფრო და უფრო მეტად უნდათ მაგალი ხარისხი, რასაც ჩვენ პრინციპში ვაკეთეთ. აი ამხრივ რა მიმდინარე ფორმადა როგორ ვაკცელებთ ასე. ა კი ბატონო, ანუ რაც შეეხება ხარიშს, რომელსაც მოკალაკები ღებულობენ ჩვენი სამსახურისგან, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ ზოგად ამ ადამიანები, რომლებიც რომლებიც ძгас ჩვენი სამსახური ესენი არიან ადვოკატები და კონსულტანტები და მათი პრაქტიკიდან და არ بِსაქმეანობიდან გამომდინარე, მათ თავადვე პრაქტიკა აძლევს იმ შესაბამის ცოდნას და გამოცდილებას, რაც აჭირო არის ნებისმიერი ადამიანისთვის, რომ თავისი საქმეან პრობლემა მოაგვაროს. გასაუბრებით, კერძო მიმართულებისგან, სადაც მაგარტად ადვოკატები მოვაწეობენ, ჩვენი სამსახურის პლუსი სწორედ ის არის, რომ ამ სამსახურში მუშაობის დააწყება, გააძლევს, დააძლევს ახალ გას და ადვოკატებს შესაძლებლობას, რომ იყონ, რა შეიძლება მეტი პრაქტიკა და მეტი საქმე აწარმოონ წელიწადის განმავლობაში, თორემ ამიტომ ჩვენი ახალი მიმართულებად ახალ გას და ადვოკატების დასაქმების მიზნით ძალიან პოპულარობიც სარგებლობს და ის ადამიანები, რომლებიც გადიან ერთლიანდან წელიწად ნახევრიან სამსახურ ჩვენთან ოთელთანთან ახლოს შემდენი ისინი მიდიან კერძო ბაზარზე და უკვე მზად არიან იმისათვის, რომ შეეჭიდონquel небеismeri ტიპის და სრული საქმეს. ნუ გარდა ამისა, რომ თავავდ პრაქტიკაც ძალიან დიდი მნიშვნელობის არის სამსახურმო 2019 წელს მიიღო ხარიშის შეფასებისა და კონსულტაციის კაცების შესაბამის კრიტერიუმები და წესები, რომელთა თქ ვიდრე უფრო მეტად იქნება უზრუნველყოფილი, რომ მოქალაქე, რომელიც იძულებით მოდის ჩვენთან ან კონკრეტული გარემოების გამო ის ვერ იყვანს კერძო ადვოკატს და მოდის ჩვენთან სერვისების მისაღებად, ეს ხარიშხის შეფასების სისტემა უზრუნველყოფს, რომ მაქსიმალურად იქნეს მიწოდებული და გაკეთებული იყოს მის საქმეში ყველა ის პროცედურა, სამართლებრივი მოქმედება, იქნება ეს პროცესუალური სახის თუ ასე შემდეგ, რომ მოქალაქე მიიღოს რა ყველა შესაძლებლობა რომ მისი მოთხმნა იქნეს დაკმაყოფილებული. ნუ გარდა ამისა სამცხეურის კიდევ რამოდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულებით ქonda საახლეები ბოლო წლების განმავლობაში თუნდაც ხელოვნური ხელოვნური ინტელექტის და энерგო ჩვენი სერვისების მიწოდების პარკლებსში ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დღეს მდგომარეობით ძალიან კარგად გამოიხენება ჩვენი კონსულტანტების და ადვოკატების მხრიდან და ხელოვნური ინტელექტი ამ შემთხვევაში გულისხმობს რა ასეების მიერ ნა ტიპის სამართლებრივი მოქმედებასთან დაკავშირებით, როდესაც ადვოკატს ისაჭიროება გაანალიზოს კონკრეტული სამართლებრივი პრობლემა, მას უწევს შეისწავლოს არაერთი ნორმატიული აქტი, საკანონმდებლო ბაზა, სამართლებრივი პრაქტიკა, როგორც ადგილობრივი, ასე საერთაშორისო, რაშიც გადის საკმაოდ ბევრი, ანუ ერთი კონკრეტული სამართლებრივი საკითხის დამუშავებას, შეიძლება დაჭერდეს რამოდენიმე დღეც კი. იქიდან გამომდინარე, რომ ხელოვნური ინტელექტი თავის თავში მოიცავს და მის მონაცემთა ბაზაში წინასწარ არის ჩატვირთული ყველა საკანონმდებლო აქტი, ნორმატიული ბაზა, სასამართლო პრაქტიკა და ასე შემდეგ. რამოდენიმე წუთის განმავლობაში, ხოლო კითხウェブზე პასუხის გაცემით, რომელიცაც ხელოვნური ინტელექტი თავად გეკითხებათ, რამოდენიმე წუთში უკვე ხელოვნური ინტელექტი ავტომატურად ამზადებს არამარტო კონსულტაციები დოკუმენტსა, консултаციო მიმართულებით თუ როგორ შეიძლება როგორ უნდა იქნეს კონკრეტული პრობლემა გადაჭრილი, ეს პროგრამა ეხმარება ასევე ადვოკატებს, რომ რამოდენმე წუუჩი მომზადდეს სარჩელი განცხადება და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით მომზადებული სარჩელი თუნდაც ისეთ მაგალდონეზე არის მომზადებული სულ რამოდენიმე წუთში, რასაც ადვოკატი შეიძლება მოუნდეს რამოდენიმე საათის გეიმტ. იქიდან გამომდინარე, რომ ამ პროგრამამ წინასწარ იცის და ავტომატურად რამოდენიმე წამში აანალიზებს ყველა სამართლებრივ პრაქტიკას, არა მარტო ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონეზე, უთითებს სხვადასხვა ნორმატიულ აქტებს და ასე შემდეგ. ამიტომ ამ მიმართულებით მშვაობა გაგზელდება, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა მოიცას, მოიცვას ყველა სამართლებრივი მიმართულება. დღის კომარეობით იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროგრამა ახალი და ენერგილი გვაქვს და მას ჯერ კიდევ არ არის ინტეგრირებული ყველა სამართლის მიმართულება სამფსაღური გეგმაws რომ საერთაშორისო ტონორების დახმარების შედეგად უზNORMAL ყופי იქნეს საჭირო ფინანსები და დახმარება იქ იქნება ეს ფინანსური თუ ექსპერტული დახმარება რომ ამ პროგრამამ ნელ-ნელა შეითავსოს და შეიგნთ დაიითიოს ყველა სამართლის მიმართულება რათა მოქალაკემ მიიღოს მაქსიმალური ხარისხი. ნუ რა თქმა უნდა სამომავლო ඩිგეგმება, ხელოვნური ინტელექტის ჩაშვება ჩვენი სამსახურის სერვისებში საკონსულტაციო მიმართულებაში, ნუ რა თქმა უნდა აქ აღგولისმებ ამ პროგრამის გამოყენებას ჩვენი კონსულტანტების მხრიდან, არამედ იგი გულისხმება, რომ ეს სერვისი საჯაროდ იქნეს ხელმისაწვდომი მოქალაქეებისთვის, რომლებიც ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე და რეგისტრების შემდგომ ახალ დანა შეძლებენ კონკრეტული კონსულტაციის მიღებას. ა საიძეა ჩაშენებული ხერუნული ინტელექტის საშველებით. აა ხელის საწნობის ფრი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეთნიკური უმცესოების საკეთხე შეშმოპირების საკეთხე, აი მაგალითად ჩვენი საიტი ადაპტირებულია შეშმოპირებზე, ასევე არ მრავალენოვანი არის და самоმალოთაც, რა თქმა უნდა, ახალ საიცი, აი smart საიცის რასაც ვაკეთებთ და თქვენ რა თქმა უნდა, უძღებოდით ამას წრების განმავლობაში. აი მანდატს როგორც ვცი ხელოვნური ინტელექტის თანახმან თუ იქნება ჩაშენებულიო და რაც ყველაზე ეს გაზრდის ხელმსატრნობობასაც აი ამხრივ იგივე შეშმოპირებთან ანეთგურწესობის ამ მიმდინარე პროექტი თუ არის ან თუ იგეგმება იგივე თქვა საკულტურ ცენტრების გახსნა, ცხნობერების ამაღლების კამპანიები და ასე შემდეგ. აი კი ბატონო, აა რაც შეეხება на შესაძლებლობების მქონე პირებს, ჩვენი სამცხეური იყო პირველი ორგანიზაცია, ალბათ ჩვენს ქვეყანაში, რომელმაც მიიღო სამოქმედო გეგმა, თუ როგორ უნდა განავითარებინა თავისი სერვისები შეშმო პირთათვის და ჩვენი სამცხეური იმითო იყო პირველი, რომ აღნიშნული გეგმა დამტკიცებამდე თავად ამ თემის არომატგლებთან იქნა გავლილი და მათი კონსულტაციების და შედეგად ასახული ყველა ეს კომენტარი და მათი საჭიროებები ასახული იქნება ჩვენს ამოქმედო გეგმაში. რა თქმა უნდა, ჩვენი ვებგვერდიც ადაპტირებადი იქნება დისტანციური რეჟიმში, მისატვის რომ მათ შეძლონ ისარგებლონ ჩვენი სერვისებით დისტანციურად, თუმცა თქვენ მნიშვნელოვანი იყო რომ ზოგადად სახელმწიფოს აქვს ვალდებულება მისი რომ ყველა ადმინისტრაციული შენობა დაწესებულების 2030 წლამდე ადაპტირებადი იქნეს უმეტესი ნაწილი, რომ ა ფიზიკურად შეიძლება ადამიანებმა შეშმოპირებმა ამ ორგანიზაციებში და ინსტიტუტებში მოსვლა, თუნდაც მანამ სანამ ეს ყველაფერი დასრულდება, ჩვენ შევთავაზეთ შეშმოპირებს, რომ თუკი ისინი დარეკავენ ჩვენს ცხელ ხაზზე და მათ ეຊաջურობათ რაღაც კონკრეტული ადვოკატი თავენთი პრობლემის მოსაგვარებლად, ისინი ვერ ახერხებენ მოსვლას ფიზიკურად, ამიტომ ჩვენი ადვოკატი თავად მიდის ე იმロკაციაზე, სადაც შეუძლია გადაადგილება, თუნდაც მიისვლა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირゾ მიკ გაიაროს მისთვის კომფორტული ადგილზე, შესაბამისი კონსულტაცია და ადვოკატი ჩაერთოს მის საქმიანობაში. რაც ეხება ეთნიკურ უმცირესობებს, ამ მიმართულებითაც გწელდება პროექტები, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო და არის მაგალითად თარჯმანთა რეფორმა, თუნდაც ეგიტონ რომ შეერთ შემთხვევაში na uh, konkretul regiion și zogher regiion și kwicirts kholme iseti tarjimis uh, mozemna romelits ssorat uh, shezilebs samartlebri terminebit uh, utarknos adamians romelits versaburo versaubrobs versa, uh, kartulianaze sore damiton samsakholma daiq'qo uh, reistris uh, sheknna sadats ch'uon uh, vitsvet nebismer mokhalakes romels romelits flops im saqiru eneps romelits aktualluri aktualluri aris dgesa romels romlitats ა სარგებლობენ და იყენებინები ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები და მათ შეუძლიათ გაწევრიანდნენ ამ კონკრეტულ რეესტრში და სამსახური გამოიყენებს მათ მოსახურებას იმისათვის, რომ ჩვენი სერვისები მათთვის გასაგები ენაზე იქნას უზრუნველყოფილი ა მე მინდა შევაცხადო რომ Smellsro ჩვენი იურიდიული დახმარების სამსახურის ხელი ხაზი არის 1485 ჩვენ გვაქვს ასევე აპლიკაცია Last Georgia რომელიც ხელმისაწვდომია როგორც Android-ზე ასევე iOS-ზე <muchos> შეგიძლიათ გადმოიწეროთ და ჩვენი კომპეტენტური კონსულტანტები ძალიან დროულად გაგცემენ თქვენს პასუხს როცა წიოთ თემა ფასი ეს არის შემძომი თემა რაც რაც ალბათ ერთ-ერთი ძალიან სამყვანი არის ჩვენი სამსახური ესაც მომبيرების ამაღლების კამპანიები ფრინციფში პირადად თქვენ შემოვულილი გაქვთ телеსაქართველო და ახლაც გეგმავთ კიდევ და კიდე მეტად რომ წავწიოთ ეს საქმე. აი რა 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 იგეგმება ამ ხრივ და რა შეგვიძლია გავაკეთოთ რა მიმდინარე პროექტები გვქონს ნობერების ამაღლების კუთხით. ზოგელ შევახსენებო ჩვენი რადიოგადაცემას მაგის ნაწილია რომ მოხდეს მოსახლეობის ნობერების ამაღლება. რა გამოწვევებია, რამდენად უფრო ასე ვთქვათ, მოხდა გარკულ შედეგების დადება და რა იგეგმება კიდევ მომავალში. აა საერთერო შეკითხვა ძალიან რა თქმა უნდა, ცნობიერების ამაღლება, სამსხურის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა და მიმდინარე პროექტების ფარგლებში განგზობითად ხდება ჩვენი სამსხურის წარმომადგენლების მიერ შეხვედრების და ორგანიზება სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში მოშველოთ მოსახლეობასთან იმისათვის რომ მათ მიიღონ შესაბამისი წოდნა რაღაც კონკრეტული საქმითში მიმართებაში. აა რა თქვა აღნიშნოს რომ ზოგადად სანამ მოხდება ხოლმე რაღაც კონკრეტულ მუნიციპალიტეტში წასვლა, როგორც წესი მოკალაკები თავად მოგმართავენ ხოლმე და ეთხოვენ რომ კონკრეტულ სამართლის საქმეში ან სხვა საქმეში დაგავშირებინოთ ავტორთ મત შეხყვedra და ამ მიმართულებით ამ გზით მივდივართ ხოლმე, რომ შესაძლოა საკალაკები თავად ითხოვენ, ძინა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თავად სამსახური გლობალურად არსებული პრობლემების შესაძებ ან სახელმწიფოს მიერ ახლად დამოწებული პროექტებთან დაკავშირებით, თავად გეგმავს რომ ეს კონკრეტული პროექტები, მშენებელოვანი საგანმანებლო ცვლილებები, ან ეს რეგულაციები, რომელიც შეიძლება არ შეეძლოს და მოქალაქეებს სამცხეო რაჭაში შეიძლება არ კონდეთ ინფორმაცია, განსაკუთრებით მშენებოვანი არის აქ სწორედ მაგამთიან რეგიონები, იქიდან გამომდინარე, რომ მათ ყველაზე მეტად აკლიათ ხოლმე საჭირო ინფორმაციები. გარდა ამ მოსახლეობის ძირითადი ფენისა, სამცხეო აქტიურად ახორციელებს ცნობიერების ამაღლების კამპანიას ფუშალო და რასრულწოლემთან იქიდან გამომდინარეო რომ სამსხურის მანდატი ამიმართულებებით გაფარტობდა და ბავშვები დღეს არიან და ხვდებიან პირდაპირ სამსხურის მანდატის ქვეშ იქიდან გამომდინარეო რომ ბავშვის უფლებების უფლებათა კოდექსის მიღებამ კიდევ უფრო ა ცხათო და გაერთიანება ისუფლებები და სახელმწიფოს ვალდებულება იზრუნოს ბავშვზე და მის საუკეთესო ინტერესზე სწორედ ამიტომ სამსახური ყველა მუნიციპალიტეტის მასშტაბით მიდის ხოლმე სხვადასხვა სკოლაში სადაც ბავშვთან ატარებს შეხვედრას ესაუბრება მათ თავენ თუფლებებზე რომ მათ კარგად ისოდნენ რა შემთხვევაში უნდა დაიცვან საკუთარი უფლებები ვის უნდა მიმართონ როდის უნდა მიმართონ რამდენხანში მიმართონ და ასე შემდეგ ა ჩვენ რა თქმა უნდა ვსაუბრობთ აქ ჩვენს მოსახლეობაში საქართველოსში ა ცასვლაზე, ვთქვათ, რეგიონებში ჩასვლაზე. ჩვენ ახლა დაგვაუწყეს ასე რომ ჩვენი ემიგრანტები. მე ვიცი რომ პანდემიის დროს თქვენ უშუალოდ ძალიან აქტიურად იყავით პირადად ჩართული რო ჩვენი ემიგრანტების მის უფასო სამართლებრივი კონსულტაციები გაეწია სამსახურს. amkreme როგორც ვიცი თქვენ გეგმავთ ახლაც რომ გაფართოვდეს და გაძლიერდეს ჩვენი სამცხეური საერთაშორისო წარმომადგენლობა რაც ორმხრივად გამოიხატება პირველ ესა ისე ასე ვთქვათ ინსტიტუციის ასე ვთქვათ სოდნის და ინსტიტუციის შესახეფი ინფორმაციის მეტად მიწოდება პროაქტიულად მიწოდება საერთაშორისო ორგანიზაციების ადმინ და რაც მთავარია იქ არსებული ჩვენი ემიგრანტების ჩვენი მოქალაქეების მაქსიმალური სამართლებრივი დახმარება რა ნაბიჯებს გადადგმავს თქვენ ამ კუთხით ამ სხვადასხვაის Covid პანდემიის პერიოდმა უფრო კარგად დაგვანახრა რეალურად იმ პრობლემების შესახებ, რა პრობლემებიც ედგათ და უდგათ დღეს ემიგრანტებს. ნუ სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანები, რომლებიც დასულები არიან საზღვარგარეთ, სამუშაოდ, უმეტესი მათგანი იმყოფება იქ სამუშაო ვიზის გარეშე და შესაბამისად და რაღაც კონკრეტული პრობლემის დადგომის შემთხვევაში მათ უზნელდებათ, უქვა სახელმწიფოსი დაბრუნება და შემდეგ ისევ წარსვლას საზორგარჩესაბამისად მომართვიანობა, საკუთად მაღალი არის და მომართვიანობა მიმართა სწორედ Covid პანდემიის პერიოდში, არა მარტო იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რა პრობლემებს მათ შეიძლება კონდეთ სახელმწიფოსი იგulisმება აი ამ შემთხვევაში იღო ხოლმე სამეგვიდრეო დავები და ასე შემდეგ. თუმცა მათ მომართვიანობა კოვიდ პანდემიის პერიოდში იყო არამარტო ქართულ კანონმდებლობაზე და ახარსებული რაღაც საყოფაცხოვრებო პრობლემებზე, დავა კონსულტაციები ხორციელდებოდა უშუალოდ იმ ქვეყნაში არსებულ რეგულაციებზე, რომელიც წესდებოდა ამათუიმ ქვეყანაში. თორემ ამიტომ აა სამსახური ეხმარებოდა მათ, რომ გამოიკვellia მაგალითად მაგალიც ვამბობ იტალიის კანონმდებლობა, ის რეგულაციები რათმათ ა კონტად მიღებული იმ პერიოდში და ეს რეგულაციები გაგვეცნო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იმყოფებოდნენ იტალიაში. იგიდან გამომდინარე, რომ სტატისტიკურად ყველაზე მაღალი მომართვიანობა ემიგრანტებიდან ფიქსირდება, სწორედ იტალიიდან, სამსახური გეგმავს და აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს სხვადასხვა სამთავრობო უწყებებთან, იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი პირველი ოფისი საერთაშორისო ასპარეზზე გაიხსნა სწორედ იტალიაში ქალაქ ბარში, სადაც ولازم მეტად არიან არბად არიან ქართული მოქალაქეები დღეს და ნუ ეს არ იქნება პირველი და ბოლო ჩვენი ოფისი საზორგარეთ ანუ ყველა ის ადგელი ლოკაცია საერთაშორისო ასპარეზზე სადაც ყველაზე მბრაბლად არიან ჩვენი მოქალაქეები და მას შეიძლება შემთხვევაში აა, წარდაბად ხოლმე რაღაც კონკრეტული სამართლებრივი დახმარებები, რა თქმა უნდა, იქ ჩვენი საკონსულტოდისა და საელჩოც ჩარტულები არიან ხოლმე, თუმცა ჩვენი სერვისების გაფართოება და მათთვის სამართლებობების გაზრდა მიმართულებით იქნება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ მოქალაქემ, რომელიც emigrirებული არის საზღვარგარეთ, კონდეს აა შესაძლებლობა შესაძლებლობა იმისა, რომ მიიღოს სამართლებრივი დახმარება ადგილზევე აი მაგალთა 31 იანვარს წელს მახსოვს უშუალოდ თქვენ წარმოადგენთ იურიდიული დახმარების სამსახური ვენაში და აღინიშნა იქ სხვა სხვა ქვეყნების სიუძული დახმარების სამსახურებს შორის ჩვენი სამსახური როგორც ერთ-ერთი საუკეთესო და მოწინავე რეფორმების კუთხეთა აი ამხრივ აი საერთაშორისო ორთერთობების ა როგორც ვთქვათ მხოლოდ emigrantების დახმარების კუთხით არამედ ინსტიტუციის გაძლიერების კუთხით რა რას ვაპირებთ ვთქვათ რა მემორანდუმების შეიძლება იყოს იგივე უცხოურ ლეგალეიდებთან რასაც იული დახმარების სამსახურებთან თუ რა მიმართულებით შეიძლება ეს საქართველოს კი ბატონო ნუ გაეროს ა ზოგადად რამოდენიმე მე პევრი რამოდენიმე სერიტად მნიშვნელოვანი მიმართულება აქვს რასაც ცალკე კომიტეტები ასე ვთქვათ ზედამხედველულო მე ხოლმე და ერთ-ერთი ასეთ მიმართულება არის უფასო სამართლებრივი დახმარების სერვისები რომელიც ყველა იმ სახელმწიფოს აქვს რეალურად რომელიც გაძლიერանებული არის გაეროს ორგანიზაციაში ა როგორც ლიურა თარდება ხოლმე, შესაძამისი შეხუდრები, შეჯამებები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ახორციელებენ სხვადასხვა სახელმწიფოები ამ უფასო ვირტუალური დახმარების სერვისების მიწოდებას, აა მათი მოსახლეობის მიმართ, ნუ იქნება გამომდინარე, რომ გაერო აგვირდებაquela ქვეყანას, აგვირდებაquela анგარის, სწავლობს დეტალურად თუ როგორ ვითარდებიან სახელმწიფოები და ვითარდება უშუალოდ ამ მიმართულებით, საქართველოს ბოლო 3 წლის და გამალობაშია ჩვენა სტატისტიკურად ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელიც მან განავითარა ინსტიტუციურ დონაზე და ის რეფორმები, რომელიც ჩვენ გავატარეთ, საბედნიეროდ აღმოჩნდა საუკეთესო მაგალითი მთელი იმ ქვეყნების მასშტაბით, რომელიც განებივრებული არიან გაეროში, შესაბამისად საქართველოს იყო იქ წამყვანი ქვეყანა, რომელსაც რომელიც წარმოაჩინა ყველა ის პროექტი, ყველა ის რეფორმა, რომელიც ჩვენ განხორციელეთ ჩვენს ქვეყანაში და საპედნიეროდ ძალიან ბევრი ქვეყანა აღმოჩნდა მსურველი იმისა, რომ კონკრეტული რეფორმები ჩვენგან გადაიღოთ თავიან სახელმწიფოებს, მათ შორის არაერთი ევროპული და პროდასალური ქვეყანა, რომელთა სერვისები, ამიმართულებით, შეიძლება არ არის დახვეწილი, ისევე როგორც შეიძლება იყოს hecht hunter შესაბამისად ამ კონკრეტული შეხ webdriverის შემდეგ რომელიც თქვენ ახსენეთ რამოდენიმე ქვეყანა უკვე დაგვიკავშირდა იქ იgekმება საერთაშორისო მემორანდუმების გაფორმება იმ მიზნით რომ მოხდეს აუგეთესო პრაქტიკის მიმოცვლა ჩვენსა და სხვა ქვეყნების იურიდიული დახმარების სერვისების შორის და ჩვენ გვქונה შესაძლებლობა რომ ჩვენც კავკაზია რო ჩვენი გამოცდილება და ასევე საუკეთესო პრაქტიკის მაგალითები ასევე წამოვიღოთ სხვა ქვეყნიებიდან და დამდერგოთ ჩვენთან იმისათვის რომ კიდევ უფრო ხელმისაწვდომი და ხარისხიანი გახდეს ჩვენი სერვისები ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის აEU-ს დახმარების სამსახური გამორჩეულია ასევე დონორებთან ურთიერთობის კუთხითაც ჩვენ თითქმის საქართველოსი რომელიც ოპერირებს დონორი ყოველსთან გვაქვს ასე ვთქვათ აქტიური კომუნიკაცია და თანამშრომლობა ჩვენ ასევე ყავს ექსპერტები სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებების ხარიშის გაუნჯობესებაში გვხმარებიან აი დონორების კუთხით თქვა რომ მივაწრო ჩვენს სამსახურობასთან მსმენელს ინფორმაცია თუ რა ნაბიჯებს დგანთ და ვისთან თანამშრომლობთ ზერთად იგივე тогда шепасе비스 кухит და ხარისხის გამონჯობესების კუთხით და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. რეალურად საქართველოსში დღეს წარმოადგენილი ყველა із ცრითადი საქართველოს შორის დონორი, რომელიც აქტიურად თანამშრომლობს, ა ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუციებიდან იურიდიული დახმარების სამსახური მასები არის ის უწება და ინსტიტუცია, რომელთანაც ყველა თანამშრომლობს იქიდან გამიმნარია რომ ყველა მათ მიერ ა და ერთობლივად წარმოცხებული რეფორმა ბოლომდე იქნა მიყვანილი და ამ დონორებს დონორებში გული ისმებ მე როგორც ევროკავშირის ასევე გაეროს ასევე USA-ს და ძალიან ბევრი კიდე მიმართულებას კიდე ყველა პროექტი რომელიცაც ჩვენ ვახორციელებთ მათთან ერთად წარმატებით დაიწყო 2019 წელს და წარმატებით დასრულდა ზოგი ზოგი მიმდინარე ეტაპზეა ეტაპზე არის და მათი ჩართულობა ამ აიquela სიტუაციაში გასაკუთრებით რეფორმირების საჭიროება ძალიან მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ისინი არიან ორგანიზაციები, რომლებსაც გეხმარებიან ფინანსураდაც, იმისათვის, რომ შენი იდეა, რეფორმა მიიყვანო ბოლომდე, რომ მიgetKeyses მარტივად შესაძლებელიობა, რომ თუნდაც ჩამოიყვანოს საერთაშორისო ექსპერტი, რომელიც ეისწავლის რაღაც კონკრეტულ საგეთხს და მოგცემს სორ მიმართულებას, იმისათვის, რომ შენი იდეა განახორციელო ისე რომ იყოს აუგეთეს შედეგი. ამიტომ მათთან ურთიერთობა და მათი შეფასებების მოსმენა ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა მიმართულებაში, რაც ისინი არიან ჩართული და ზოგადად სამსახურს დღეს არ აქვს რაც კონკრეტული მიმართულება რეფორმა, რომელშიც ჩართული არ არის რომელიმე დონორი და ყველა ეს მიმართულება და რეფორმა, რომელიც გახორციელდება განხორციელებულა და რომელიც სამმალოთ განხორციელდება ასევე სავალდებულო წესით ჩემი პირატ პოლიტიკიდან გამომდინარე მოხდება ამ ყველა რეფორმაში საერთაშორისო დონორების ჩართვა და თუკი აქამდე რაიმე რეფორმა განხორციელებულა ყველა დადებითი შეფასება მოხულია ყველა რეფორმას მათი მხრიდან რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ მომხმარებლის ამაღლებას და იგივე გასვეტ შეხრებას, მაგრამ ჩვენი სამსახური ყოველთვის რუნავს თვითონ თავისი თანამშრომლების პროფესიულ და კარერულ განვითარებას. აი მაგალითად, გვაქვს ჩვენ სასწავლო ცენტრი, რომელიც იგივე დონორების დახმარებით მუდმივად ტრენინგებს უტარებს ჩვენს ადვოკატებს, სხვადასხვა საკითხში იქნება ეს ქალთა მიმართ ძალადობა, იქნება ეს საჩურ სამართლიდან მაგალითად ადამიანის უფლებები და ასე შემდგომ. აი ამ ხრივ რომ მოვივაწოთ მოსახებას ინფორმაცია, როგორ ხდება ეს რანეგად მიმდინარეობს ეს ყველაფერი და რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენი ადვოკატები მუდმივი გამამზადების რეჟიმში იმყოფებიან. კი ბატონო, მადაც რეალურად ჩემი პირადი მოსაზრებაც მაქვს, იქიდან გამომდინარე რომ ყველა ჩვენი ადვოკატები ამიმდენად არიან ჩართული საქმეებში და იმ სიხშირეს და იმ დოზით აწარმოებენ საქმეებს, ანუ სულ მაქვთ რაღაც კონკრეტული საქმე, არა ერთ რამოდენიმე საქმე მაწარმოებაში, ისინი არიან ყველაზე მეტად ჩახედულები ნებისმიერ დამსწრებლის საქაქდან და კავშირებით. შესაბამისად, ის კონკრეტული ტრენინგები, რომლებიც არდება ხოლმე, როგორც ესი არ არის მიმრთული იმისკენ, რომ მათ ისალონ როგორ უნდა გააკეთო რაღაც კონკრეტული მოქმედება იმიტომ რომ რეალურად ესენი არიან ადამიანები რომლებიც იქეთ უნდა ასრულოს ფას ის ტრენინგები რომელიც ტარდება ჩვენი ადვოკატებისთვის კონსულტანტებისთვის ეს უფრო მოიცავს ისეთ მიმართულებებს როგორც არის საერთაშორისო პრაქტიკა ისაუგეთესო პრაქტიკა არა მარტო საკონდენდბლო კუთхиt ასაც საერთაშორისო ასპარეზზე ქვეყნები განს საერთაშორისო შესაძლებები ხელმძღვანელობენ ასევე ის უნდა ჩョები რომელიც შესაძლებელია დაგჭირდეს იმისათვის რომ მართო stres-ი და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა ამას განგზობი თი ხასიათი აქვს, იქიდან გამომდინარე რომ განგზობადი არის ზოგადად შემოდინება და გაგდინება ჩვენ სამსხურშიც იმ адвоკატების, ანუ სწორედ იმ ახალგაზრდა адвоკატების, რომლებიც მოდიან ჩვენ სამსხურში ღებულობენ პრაქტიკას, ხდებიან პროფესიონალები და შემდეგ ადიან უკვე კერძო ბაზარს. ტრენინგების მიმართულებით ჩვენი адвоკატებიც კიდევ უფრო ენი იმყოფებიან, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი როგორც საქართველოს адвоკატის, адвокатთა ასოციაციის წევრებიც არიან, შესაბამის ტრენინგებს და გამათებით ჩვენი სამსახურიც უზუნველყოფთ მათ იმ შესაბამისი ტრენინგებით, რაც მათ უფრო გამოადგებათ ადვოკატთა საქმეანობის განხორციელების ეტაპს როგორც ახალგაზრდა ადვოკატები აღხსენეთ და ეს ძალიან კარგი არის იმ ხრივაც რო თქვათ ჩვენ ვიცით რომ დაახლობით 1.3 მინიმუმ მთელი მარცვაჟულების სისტემაში მიმდინარე საქმეებს მოდის იურიდიული დახმარების სამსახურზე შესავლი სა და აი იმ პრინციპით რო მოდიან ახალგაზრდა ადვოკატები აქ ძალიან მნიშვნელოვანი გამოცლებას იღებელია შემდგომ კერძო სექტორს უბრუნდებიან ამიტომ ჩვენ სინამდვილეში კერძო სექტორსაც ვაძლიერებთ დაახლობებით ხო არა მარტო კერძო სექტორს ზოგადად მარცვაჟულებას ვაძლიერებთ იქიდან გამომდინარე რო მაგალითად, თუ და სამართლის პროცესი რომ ავიღოთ, ეს არის შეჯიბრებითობა თავური პრინციპი. იქიდან გამომდინარე, რომ ხარე არის ძლიერი, რომ რომელიმე ერთი მხარე ეს ავტომატურ რეჟიმში აყენებს მეორე მხარეს იმ რელსზე, რომ ისიც უნდა გაძლიერდეს. იქიდან გამომდინარეও ჩვენი ადვოკატები და ეს ადამიანები რომლებმაც ამხელა პრაქტიკა დააagroეს და შემდეგ მედიას სამართლოსში და სხვადასხვა ავტომატიზება სახელმწიფო სახელმწიფო სხვადასხვა ადმინისტრაციულ ორგანოში პროფესიონალი ადვოკატი გულისხმობს იმას, რომ მას ავტომატურად უპირისპირდება პროფესიონალი ადვოკატი და ეს ჯიბრობიტობის ნაწილი ასევე უზრუნველყოფს იმას, რომ ორივე ერთმანეთზე უკეთ იქნეს განვითარებული და ზოგადად ჯაჭვისებურად თუკი ადვოკატი ყავს ძლიერი და ყავს კარგი, მეરે ყავს უკვე სამართლიანი, უფრო ეფექტური და უფრო ღარიხანი მხარდაჭולהបាន. პირიქით არა. არ შეიძლება კანონი იყოს კარგი და შემდეგ კარგი იყოს ან адвокати ან პროკურორიან მოსამართლე. თვითონ მონაწილე უნდა იყოს კარგი, მაგალითად ადვოკატი და ხარისხეანი ადვოკატი გulismobs იმას რომ შემდეგ სხვა ყველა მხარე ავტომატურად ძლიერდებიან. აი, მოკლედ რომ თქვათ, ეს მანდატი ჩვენ ვიცით, რომ 4 წელს გამალბაში ძირთად ფართოვდებოდა და უფრო მეტ-ამეთ საქმეთებს მოიცავდა აი ეხლა როგორ არის ეს გაფართოების პროცესი და პოტენციურად თუ არის ვგოთ მოსალოდნელიო კიდე გაფართოვდეს, ნუ სხვადასხვა საკითხებში მანდატი ამბდანაც როგორც თქვენ ახსენეთ, მართლაც ფლაგმანი არის იუდული დახმარების სამსხური, როგორც ხარესხის, ასევე მომსახურების. აა კი რა თქმა უნდა, ან ბოლო წლების განმავლობაში ტენდენციას თუ გადავხედავთ, ყოველწლიურად რაღაც კონგრადული მიმართულებით იზრდება და სამსხურის მანდატი, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად რა თქმა უნდა, საერთაშორისო დამკვირებლებმაც დაინახეს ის რომ სამსახურის გავლით ძალიან ბევრი რაღაც კონკრეტული საკითხი მოწესრიგდა სამართლებრივად, როცა ჩვენი ჩართულება არის კონკრეტულ სიტუაციაში. აა რა თქმა უნდა კონკრეტული მმართულებები არცებს დღესაც, რაზეც ჩვენ მუშაობთ, როგორც საერთაშორისო დონორებთან ამ შემთხვევაში ასევე პარლამენტთან საქართველოს თავდაცვასთან რომ რაღაც კიდევ კონკრეტული მანდატები გაიზარდოს ანუ ერთ-ერთი მიმართულებაა ეხლა რომელზეც აქტიურად მუშაობთ ეს არის სამებისა და ადამიანური მოფხრობის მიმართულებაrazet sofikrobt rom ჩვენი ასე ვთქვათ მანდატი გავცელდეს და ამ შემთხვევაში ის ადამიანები რომლებიც შესაძლოა იყვნენ ასეთი ტიპის ანაშაულის დაzaralebulebi ავტომატურად აი ისინი მოიხსებიან ჩვენი მანდატის ქვეშ და ისინი შეიძლებაენ ისარგებლონ უფასო იურიდიული დახმარების სერვისებით. გამდენდაც აი ნელ-ნელა რაა ჩვენ და მე უახლოდათ უკვე გადაცემეს დასასრულს აი რომ მოკლედ გითხრათ მომდინო 5 წლის განმავლობაში თქვენი ხეთვა თქვენი პოლიტიკის ძირითადი პრინციპები რა იქნება. ანუ როგორც უკვე გითხარით ის 4 ძირითადი გამოწვევა რაც მომდენო 5 წლის განმავლობაში აუცილებლად გაגדლდება და გაגדლდება ეს არის ჩვენი ხელისუფლების გაზრდა რა თქმა უნდა წნობიერების ამაღლებითი კამპანიები რომელსაც ჩვენ აქტიურად ვაწარმოებთ ყოველწლიურად დაახლოებით 100-105 მეტი გაქვს მხოლოდ წლიურად მესამე მიმართულება ეს არის სამსახურის წნობადოვის ამ აგლებ რა თქმა უნდა და ხარისხი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ამ იმართულებით არ შევჩერდეთ და კიდევ უფრო შევინაჩუნოთ, შევინარჩუნოთ ის ხარისხი რაც გვაქვს და უფრო მეტად ავამაღლოთ იმナციული მოქალაკემ მიიღოს მაქსიმალური და ყველაფერი ის რაცაც ის მოელის სახელმწიფო უცხებისგან Kakhet <speaking in> Hajchen gue gwanishneberu nela chveni saitebro dro izrubva. Zhalididi madloba batono Davit, studiyash memoznanebistvis. Msmenels shevaxseneb <speaking in> rom batoni Davit Simonia Yurduli daghmarebis samsakhures akhali <speaking> direktori iqo <in> chveni stumari. Didi madloba kidevo ertkhel, kakap tsandebodet. Madloba tkuen mozobistvis ta kidevo ertkhel madloba svukhti msmenels rom isini ase aktivurat ariyan chartulebi da usmenen <speaking in> arajavleobriv <the> gadatsema sadats <US> mat shesazlebloba aukt. მიიღონ არაერთი საჯარო ინფორმაცია, მათთვის საინტერესო, რა თქმა უნდა. კარგი, მადლობა და კარგი წარდგებოდეთ.